სივრცე განვითარებისთვის ჩვენთან ერთად ბოლნისის ბაღების გაერთიანებაში ახორციელებს ტრენინგს თემაზე, როგორ ვიმუშაოთ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან. ტრენინგი მოდული 3 დღის განმავლობაში მერიის ადმინისტრაციული შენობის საკონფერენციო დარბაზში მიმდინარეობს, რომლის მიზანია პედაგოგების ინფორმირება, პრაქტიკული ცოდნის გაზიარება და იმ მიდგომების გაცნობა, რომელიც ხელშეუწყობს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან ეფექტურ კომუნიკაციასა და მათ საჭიროებებზე მორგებულ მუშაობას. ნიშნული ტრენინგი განკუთვნილია საგანმანათლებლო პერსონალისთვის, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც უშუალოდ არის ჩართული აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებთან მუშაობაში. გამომდინარე იქიდან, რომ პრობლემა აუტიზმი არის მუდმივად მზარდი, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში, მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით გაძლიერდეს იმ ადამიანების შესაძლებლობები, რომლებსაც უწევთ ამ ბავშვებთან შეხება. შესაბამისად, ჩვენი ტრენინგები მიზნად ისახავს მივცეთ პრაქტიკული ცოდნა და თეორიული გამოცდილება საგანმანათლებლო პერსონალს, რომელიც მათ დაეხმარებათ უფრო ეფექტიანად და ეფექტურად იმუშაონ ბავშვებთან საბავშვო ბაღში. ტრენინგი თვითონ მოიცავს პრაქტიკულ სამუშაოებს, ტრენინგი მოიცავს ასევე თეორიული ცოდნის მიწოდებას, ეს არის ინტერაქციული და 3 დღის განმავლობაში კონკრეტული кейსების განხილვით და კონკრეტული საჭიროებების საპასუხოდ იქნება ტრენერის მიერ მიწოდებული ინფორმაცია. ტრენინგის მთავარი მიზანია იმ გამოწვევების გამკლავება, რაც აუტიზმის მდგომარეობას ხშირ შემთხვევაში თან ახლავს კომუნიკაციის სირთულეები, სოციალური სირთულეები, სენსორული სირთულეები, რაც ხშირ შემთხვევაში საბავშვო ბაღის წარმომადგენლებისთვის და პერსონალისთვის გამოწვევად იქცევა. ტრენინგზე განიხილება როგორც ჩვენს მიერ შეთავაზებული პრაქტიკული მაგალითები, ასევე მათი გამოცდილებიდან და მათი პრაქტიკიდან გამომდინარე გამოწვევები. ხედავად იმისა, რომ ჩვენ სამხსელებს არაერთი ტრენინგი აქვთ გავლილი სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებთან მუშაობის საკითხებში, ასევე ოკუპაციური თერაპიაშიც, რთული აქციების მართვაშიც, მაინც გადავწყვეტეთ, რომ კონკრეტულად ეს მოდული ჩაგვეტარებინა, რათა უფრო მეტად გამარტივებულიყო აღმზრდებლებისთვის სამუშაო პროცესი და რა თქმა უნდა, უფრო კომფორტული გამხდარიყო ამ ბავშვებისთვისაც ბაღში ყოფნა. დამატებით შეისწავლონ აღმზრდლებმა ის კონკრეტული სტრატეგიები და კომუნიკაციური უნარები, რომელიც გაუადვილებთ ამ ბავშვებთან ურთიერთობას. ტრენინგი ბოლნისის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდისა და მეთოდური კოორდინაციის დაწესებულების მხარდაჭერით მიმდინარეობს, სადაც ადგილობრივი საგანმანათლებლო პერსონალი მოწვეული ტრენერისგან იღებს ინფორმაციას კონკრეტული кейსებით, როგორი უნდა იყოს მხარდაჭერა და ხელშეწყობის სტრატეგია აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის საბავშვო ბაღებში.